მოგესალმებით ახალი სეზონიდან ყოველ ხუთშაბათს 19 საათზე აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერში სოციალური მედია პროექტი ჰეშტეგი დაბრუნდა. ჩვენ კი მისი წამყვანები მარიამ ტაკიძე და მე ივანე ბაკურაძე ვართ. გამარჯობა. ახალი სეზონიდან ისევ და ისევ მრავალფეროვანი და მნიშვნელოვანი თემებით დატვირთულ გადაცემებს გპირდებით. ვაქცინა გვიცავს, დისტანციური სწავლების სირთულე, თვითმმართველობის არჩევნები 2021-ის სკოლების დეპოლიტიზება, ნამახვან ჰესის შეწყვეტილი პროექტი. დღეს სწორედ ამ საკითხებს მიმოვიხილავთ შემდეგი 45 წუთის განმავლობაში. 2021 წლის 2 ოქტომბერს საქართველოში ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები გაიმართება. შესაბამისად გადაცემის პირველი ჰეშტეგია „წადი არჩევნებზე“. ჩვენ მოგიმზადეთ თემატიკური ინტერვიუ საერთაშორისო გამჭვირვალეობა საქართველოს მშენებელთა საბჭოების კოორდინატორთან მალხას ჭკადუასთან ერთად. წინა საარჩევნო გარემო, ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების მნიშვნელობა, ისტორიული გამოცდილება, მოცემული პოლიტიკური ვითარება, მოქალაქეების საჭიროებები, არჩევნებზე აქტივობის მოლოდინები, რატომ ხდება კონკრეტულად ამ არჩევნების რეფერენდუმთან გაიგივება. ეს ის საკითხებია, რომელიც მალხას ჭკადუასთან ერთად მიმოვიხილეთ. 2021 წლის 2 ოქტომბერს საქართველოში თვითმმართველობის არჩევნები ტარდება. ქვეყანაში არსებული პოლიტიკური ვითარებიდან გამომდინარე, ამ არჩევნებს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. თემაზე სასაუბროთ ჩვენი ინტერვიუს სტუმარი მალხას ჭკადუა, რომელიც საერთაშორისო გამჭვირვალეობა საქართველოს ბათუმის ოფისის და მრჩეველთა საბჭოების კოორდინატორია. მალხას, ძალიან დიდი მადლობა ჩვენს ინტერვიუში მონაწილეობისთვის და თემა ძალიან მნიშვნელოვანია, რაც ეხება თვითმმართველობას. თვითმმართველობა კი თავისთავად გულისხმობს ქვეყნის დემოკრატიზაციის პროცესში, თქვა წინსვლას, განვითარებას. და დავიწყოთ, რა მნიშვნელობა აქვს ზოგადად ადგილობრივ არჩევნებს, რატომ არის ის თავისი შინაარსით საინტერესო და ასევე თითოეული მოქალაქისთვის მნიშვნელოვანი? მოგესალმებით, მადლობა გადაცემაში მოწვევისთვის. ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები თავისი მნიშვნელობით ყოველთვის ძალიან მნიშვნელოვანია. თავისი დატვირთვის ძალიან ბევრ ამას მოიცავს, იმიტომ რომ აკომპლექტებს არჩევნების შედეგები, როგორც ბათუმის და სხვა ქალაქების საკრებულოს, ასევე ჩვენ ვირჩევთ პირდაპირ წესით მერებს. და 2021 წლის 2 ოქტომბრის არჩევნები იქნება არჩევნები, როდესაც ჩვენ მესამეჯერ ავირჩევთ ჩვენს მუნიციპალიტეტებში მერებს პირდაპირი წესით, ხომ? და რა თქმა უნდა, დავაკომპლექტებთ საკრებულოებს. ადგილობრივ თვითმმართველობაზე საუბრის დროს უნდა გავამახვილოთ ყურადღება, რომ ეს არის ყველაზე ახლოს მყოფი მართველობითი სისტემა, ორგანო მოქალაქესთან. თუ გვაქვს, ვთქვათ, ცენტრალური ხელისუფლების დონე, თუ გვაქვს ავტონომიური ხელისუფლების დონე, ადგილობრივი თვითმმართველობის დონე არის ყველაზე ახლოს მყოფი სისტემა ნებისმიერი ამომრჩევლისთვის. ეს იქნება ქალაქად მცხოვრები ამომრჩეველი თუ სოფლად მცხოვრები ამომრჩეველი. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ამ თვითმმართველობის ორგანოების კომპლექტაციაში, დაკომპლექტებაში ისმოდეს თითოეული ჩვენგანის ხმა. დიახ, ხო, საინტერესოა, საქართველოს ისტორიაში თავ თვითმმართველობას რა ადგილი უკავია და როგორც ასე თქვენ თქვით, რამდენად ახლოს იყო თვითმმართველობა მოქალაქესთან და მეორე მხრივ მოქალაქე თვითმმართველობასთან ინიციატივების საკითხს გულისხმობ, რა თქმა უნდა. ცოტა შორიდან რო დავიწყოთ, ალბათ უნდა ვისაუბროთ ერობებზე, რომელიც ძალიან კარგი ინიციატივა და სისტემა იყო ჩვენი ქვეყნის პირველი დემოკრატიული რესპუბლიკის პირობებში, რომელსაც რა თქმა უნდა, ისევ როგორც პირველ რესპუბლიკას, არ დასწავლდა განვითარება, ზრდა, უფრო მეტი, ასე ვთქვათ, დახვეწა, რაც მიიყვანდა ქართულ სისტემას, ერობების სისტემას ნამდვილ ევროპულ სტანდარტებამდე. შემდგომ, ნუ 70-წლიანი მართველობის პერიოდში, საბჭოთა კავშირის დროს, რა თქმა უნდა, ეს დარაიონების სისტემა იყო, ასე ვთქვათ, სრულიად ფიქცია, ყველაფერს მაინც ცენტრალური ხელისუფლება წყვეტდა. დამოუკიდებლობის აღდგენის შემდეგ პრაქტიკულად არ წყდება ექსპერიმენტები თვითმმართველობის სისტემაზე, იმიტომ რომ ჩვენ გვახსოვს რამდენიმე მოდელის მორგება ჩვენი თვითმმართველობებისთვის. სამწუხაროდ ყველაზე მტკივნეული პერიოდი მაინც ის პერიოდი არის თვითმმართველობის სისტემაში, თვითმმართველობის, ასე ვთქვათ, განვითარების თუ არსებობის პერიოდში, როდესაც მასზე, ასე ვთქვათ, კანონმდებლები, ხელისუფლებები ძალადობდნენ. 2006 წელს მახსენდება, რომ ჩვენ რამდენიმე ასეული, ვთქვათ, თვითმმართველი ერთეულიდან მივიღეთ 65-67, თუ სწორად მახსოვს, მუნიციპალიტეტი. მერე ყველაზე მტკივნეული ალბათ მაინც 2017 წლის უკან დახევა იყო. თქვენ გახსოვთ, რომ 2014 წელს ხელისუფლებამ თვითმმართველობის რეფორმა დაიწყო და ხუთი ქალაქის გარდა, რომელსაც აქვს თვითმმართველი სტატუსი,
შვიდ ქალაქს დამატებით მიეცათ თვითმმართველი ქალაქის სტატუსი, თუმცა 2017 წელს ეს სტატუსი მათ ჩამოართვეს. რატომ არის ეს მტკივნეული და ძალიან მნიშვნელოვანი უკან დახევა ამ სისტემაში? ხელისუფლებამ პრაქტიკულად უარი თქვა თავისავე არჩეულ კურსზე, რომ დეცენტრალიზაცია მომხდარიყო, თვითმმართველობის ქონოდათ მეტი რესურსი, მათ ქონოდათ მეტი საშუალება იმისთვის, რომ დამოუკიდებლად, ავტონომიურად ეფიქრათ ადგილობრივ საჭიროებებზე. გადავინაცვლოთ დღევანდელობაში, სადაც აღნიშნულმა არჩევნებმა, რომელიც ახლა 2 ოქტომბერს ჩატარება, განსაკუთრებით უფრო დიდი მნიშვნელობა და კონტექსტი შეიძინა იმის გათვალისწინებით, თუ რა პოლიტიკური რეალობა გვაქვს, ხო? ჩვენ ვხედავთ რიგ პარტიებსაც, რომლებიც ამბობენ, რომ ამ არჩევნებში არსებული უკვე დაფიქსირებული შედეგი, ერთგვარი რეფერენდუმიც კი იქნება ნადრევი, თქვათ, საპარლამენტო არჩევნების ჩანიშვნისა, ხო? საინტერესოა, თქვათ, აქედან გამომდინარე, რა დატვირთვა აქვს სწორედ დღევანდელ ვითარებაში თვითმმართველობის არჩევნებს? Ну, ზოგადად იცით, რომ ყველა, ასე თქვათ, საარჩევნო საკითხების მკვლევარი და პოლიტიკი დაინტერესებული ადამიანები ალბათ გეტყვით იმას, რომ თვითმმართველობის არჩევნები აქ ხასიათდება საქართველოში ამომრჩეველთა ნაკლები აქტივობით. Da ist Nandula Series, Orietas Totmetzels, Ormus das Samprozense, Odinau Meti, Amocheveli Mibida, Sarchen Obneptan, Orietas Schwidmetzels, Ormus da Hutim Telis, Amos das Amemia Sedi, da Imedi Mauxom, Amarchem Nebse, Gatzlebit Meti Adamianimiba. Aram Holodimitom Rom, Quad Rigi, Politikuri Partie Bisa, dat Zogad Politikuri Trises Rigi, Amarchem Nebsaniche, Suswa, dat with was Garda Twitmart Holobisa, Zogad such Eroarism, Twitmart Holobis Archevistros, Meti. ყველა ადამიანის ხმა იყოს დაფიქსირებული, რათა ეს პოლიტიკური, ასე თქვათ, გემოვნება და ჩვენი მიერ შემოხაზული კანდიდატი თუ პარტია ბიულეტენში პროპორციულად აისახოს საარჩევნო კანონმდებლობის მიხედვით საკრებულოს კომპლექტაციის დროს, ან ის კანდიდატი იყოს არჩეული, რომელსაც 50% პლუს 1 ხმა აქვს მიღებული თვითმმართველობის არჩევნებზე. Სწორედ იმის გამო, თან ამავდროულად გამოვყოთ რამდენიმე ტენდენცია, სწორედ იმის გამო, რომ პოლიტიკური დღისწესრიგის მიხედვით ამარჩევნებს აქვს დამატებითი პოლიტიკური მწვავე ფუნქცია, ნაკლები საუბარი ისმის თვითმმართველობის საკითხებზე, ხო? ანუ მე მაგალითად რა პროგრამებით წამიკითხავს კანდიდატების თუ პარტიების, უფრო საარჩევნო დაპირებების კრებულია, ვიდრე საარჩევნო პროგრამების, ასე ვთქვათ, ნაირსახეობა. არა და ყველაზე მთავარი, რასაც ვისურვებდი როგორც მოქალაქე და არჩევნებზე დამკვირვებელი ადამიანი, რომ თვითმმართველობის და ნებისმიერი სხვა არჩევნები იყოს პროგრამების ჭიდილი და არა მხოლოდ კანდიდატების ჭიდილი, მათი პერსონალური მახასიათებლების თუ პოლიტიკური წარსულის მიხედვით. ისაზეც თქვენ საუბრობთ, ეს არის ძალიან კარგი, ძალიან მნიშვნელოვანი და რეალურად ფუნქცია ეგეთი უნდა ქონდეს თვითმმართველობას, თუმცა დღეს ატომღაც დღევანდელი მე გულისხმობ 2 ოქტომბრის არჩევნები გადასულია იმ კუთხით, თუ ამ შემთხვევაში რას განსაზღვრავს ქვეყნის პოლიტიკაში, თქვათ, რა, თქვათ, შენატანს გააკეთებს ამ შემთხვევაში თვითმმართველობა. თქვენ როგორ ფიქრობთ, რა შედეგი იქნება არჩევნებთან დაკავშირებით, რამდენად აქტიური იქნება მოსახლეობა და რეალურად რამდენად თუნდაც იქნება ეს ეგრეთ წოდებული, თქვათ, რეფერენდუმი და ეგრეთ წოდებული წინაპირობა ნადრევი საპარლამენტო არჩევნებში? იცით რა, ყველა მხედავთ რამდენად მძიმე ვითარებაში მიმდინარეობს წინასაარჩევნო გარემო. Როგორი არა ჯანსაღი პოლიტიკური გზავნილებია ამ პოლიტიკურ მეტოქეობაში პარტიების მხრიდან, სუბიექტების მხრიდან, როგორ ზღვარი წაშლილია, თქვათ, სახელმწიფოსა და მართულ პარტიას შორის. ეს ადმინისტრაციული რესურსის გამოყენების მაგალითებშიც კარგად ჩანს, რომელთა გარკვეული ნაწილი ჩვენ გასაჩივრებული გვაქვს იქ, სადაც დასაბუთება გვაქვს და არგუმენტაცია საოლქო კომისიებში. ასევე ვხედავთ ძალიან სკანდალურ პრაქტიკულად აი პოლიტიკური სისტემის ლპობის ისეთ სავარაუდო მაგალითებს, რომელიც, თქვათ, ტოტალურ მოსმენა მიყურადებასთან დაკავშირებით გავრცელდა რამდენიმე დღის წინ, ხო? ასევე ვხედავთ, როგორ, ასე ვთქვათ, რაღაცა თემები, რომლებიც დღისწესრიგში წესით არ უნდა იყოს, მაგრამ ახერხებს ხელისუფლების წარმომადგენლების გარკვეული კატეგორია მართველი გუნდიდან, რომ გახადონ თემები ხელოვნურად, ასე ვთქვათ, აქტუალიზებული იმისთვის, რომ ყურადღება გადაიტანონ ნაკლებ მნიშვნელოვან საკითხებზე. და ამ დროს სწორედ ამ ჩვენ ვხედავთ რაღაცა ასეთ არა თანაბარ ჭიდილს, არასწორ პრინციპებზე დაყრდნობილ ჭიდილს და არა პროგრამების ჭიდილს, რაც უნდა იყოს. ამიტომაც არ ვიცით, მოსალოდნელი შედეგი რა იქნება ეს
ამომრჩეველმა უნდა გადაწყვიტოს, მაგრამ ამომრჩეველმა პირველი ალბათ რაც უნდა გავითავისოთ, როგორც ამომრჩევლებმა ის არის, რომ ჩვენი ხმა არის ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ იქ არის ძალიან რთული გარკვეული საარჩევნო მანიპულაციების ჩატარება, ხო? და საარჩევნო შედეგებით მოსალოდნელი შედეგებით მანიპულირება, სადაც აქტივობა არის მაღალი. ჩვენ დავინახეთ ეს 2012 წელს, ჩვენ დავინახეთ რამდენად მნიშვნელოვანი იყო ხალხის მაღალი აქტივობა არჩევნების შედეგის განსაზღვრის დროს. არის მაგალითები, როდესაც სიტყვაზე ამომრჩეველს ეუბნებიან, რომ მოდით ფოტო გადაიღეთ, რომ კონკრეტულად A კანდიდატს ან B პოლიტიკურ სუბიექტს მიეცით ხმა და დაგვარწმუნეთ, რომ თქვენ აუცილებლად ხმა მიეცით ჩვენს მიერ ნაკარნახევ კანდიდატს. არის ესეთი ხშირი მაგალითები და ჩვენ ვიცით ეს. ასეთ დროს მარტივი რჩევა მექნება. კი ბატონო, შემოხაზეთ ეს პირველ ჯერზე ეს კანდიდატი, გადაიღეთ ფოტო, მაგრამ შემდგომ შეგიძლიათ გადახაზოთ თქვენ მიერ შევსებული ბიულეტენი ისე, რომ დატოვოთ მხოლოდ ის კანდიდატი, რომელსაც თქვენ გულწრფელად უჭერთ მხარს. თავარია თქვენს ბიულეტენზე ჩანდეს თუ ნამდვილად ისაზღურებოდეს თუ ვის მიეცით ხმა, რა არის ის მთავარი, რისთვისაც თითოეული ადამიანი უნდა წავიდეს საკუთარი ხმა და ფიქსოს და მოქალაქეობრივი ვთქვათ პასუხისგებლობა მოიხადოს. პირველი ეს არის უფლების, კონსტიტუციური უფლების განხორციელება, ხო? ჩვენ შევდგებით რაღაცა ტიპის სახელმწიფოში და გვინდა ეს სახელმწიფო უკეთესი იყოს. ყველას უნდა საკუთარი ოჯახისთვის, საკუთარი შვილისთვის უკეთესი სახელმწიფო. ამ უკეთეს სახელმწიფოს ვერავინ ვერ შექმნის ჩვენ გარდა. ერთ-ერთი ხერხი, ასე ვთქვათ, და ერთ-ერთი მეთოდი, როგორ შეიძლება ჰქონდეს უკეთესი სახელმწიფო, არის ამ სახელმწიფოს ხელისუფლების ფორმირებაში მონაწილეობის მიღება და ამ ხელისუფლებისთვის მერე კონტროლის ძლიერი მექანიზმების შექმნა. ალბათ წელში უფრო გამართული ვიქნები, მორალურად უფრო, ასე ვთქვათ, კარგ მოქალაქედ ვიგრძნობ, ასე ვთქვათ, თავს, თუ მე მივიღებ მონაწილეობას ამ არჩევნებში და მხარს დაუჭერ ჩემთვის სასურველ კანდიდატს, კანდიდატებს, პარტიას. მეორე მომენტიც არის, რომ თუ ჩვენ დავჭით სახლში, თუ ვიფიქრეთ, რომ ჩვენი ხმა მნიშვნელოვანი არ არის, თუ ფიქრობთ, რომ ეს ქვეყანა მაინც, ასე ვთქვათ, განწირულია რაღაც ნიჰილიზმისთვის, უძრაობისთვის და ასე შემდგომ, ხომ? ماشي, რა არის ჩვენი პოლიტიკური, რა არის ჩვენი მოქალაქეობრივი мотиваცია? რატომ უნდა გვინდოდეს მაშინ აქ უკეთესი ცხოვრება გქონდეს, ხო? თუ არ ვიბრძოლეთ იმისთვის, რომ ეს უკეთესი ცხოვრება მივიღოთ, იმიტომ რომ ხშირად ყოფილა შემთხვევა, როდესაც სულ რამდენიმე ხმას გადაუწყვიტავს ვინ იქნება არჩეული, თქვა, მაჟორიტარიდან, რომელ თუნდაც ერთ ხმასაც კი ერთ ხმასაც და ხანდახან სიტუაცია და დღესასწრიგი რომ არის იმგვარი, რომ თითქოს ნიჰილიზმი უფრო მეტად გაგვიღრმავოს, ამას უნდა გაუწიოთ წინააღმდეგობა და უნდა ვთქვათ, რომ დიახ, ეს ქვეყანა შედგება მოქალაქეებისგან და მოქალაქეები ლეგიტიმურად ვირჩევთ ჩვენ ხელისუფლებას, ვაკომპლექტებთ ადგილობრივ მმართველობას და შემდგომ ვართ ძალიან, ასე ვთქვათ, აქტიური მოდარაჯე ძაღლები ამ ხელისუფლების. სხვაგვარად, უბრალოდ წარმოუდგენელია, როგორ უნდა იმუშაოს დემოკრატია. თუ არ გვინდა დემოკრატია, მაშინ კი ბატონო, დავრჩეთ სახლში და ვიყოთ ავტორიტარიზმში და თუ გვინდა ავტორიტარიზმი, ხელი აღარ გავანძრიოთ და ვთქვათ, რომ ჩავიქნიოთ ხელი ამ ქვეყანაზე და ვიფიქროთ მხოლოდ იმაზე, რომ აქედან არაფერი გამოვა. მე არ მგონია, რომ ჩვენი მაყურებლების და ჩვენი საზოგადოების აბსოლუტური უმრავლესობა ფიქრობდეს ასე. ეს გარკვეული განწყობა შეიძლება არსებობდეს ნიჰილიზმის, გარკვეული განწყობა იმისა, რომ ჩემი ხმა არაფრის გადამწყვეტი არ არის, მაგრამ დარწმუნებული ვარ, აბსოლუტური უმრავლესობა ამ ჩვენი აუდიტორიის ფიქრობს, რომ დიახაც წავალ, დიახაც შემოვხაზავ ჩემთვის სასრულ კანდიდატს და მივიღებ ქვეყნის განვითარებაში მონაწილეობას და ამ წმენას ჭირდება რეალიზება და რეალიზება გამოდის იმით, რომ და მივიდეთ 2 ოქტომბერს და მივიღოთ არჩევნებში მონაწილეობა. ძალიან დიდი მადლობა, მახალობა საუბრისთვის და მოგეთ გისურვებთ. თქვენც ასევე შევხვდებით არჩევნებზე, მოკლედ. აუცილებლად. სამართლიანი არჩევნების ანგარიშის მიხედვით ხშირად ხდება საჯარო სკოლების დირექტორებისა და მასწავლებლების საარჩევნო კამპანიაში ჩართვის იძულება და ზეწოლის ბერკეტად სამსახურის შენარჩუნების გამოყენება. აღნიშნულმა პრობლემამ განსაკუთრებით 2018 წლის საპრეზიდენტო და 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებისას იჩინა თავი. მაგალითად, 2020 წელს წინასაარჩევნო პერიოდში რამდენიმე დირექტორის, რომელთაც უფლებამოსილების 6-წლიანი ვადა დაუმთავრდათ, განათლებისა და მეცნიერების სამინისტრომ ხელშეკრულება არ გაუგრძელა, მაშინ როცა ზოგიერთი დირექტორი მოვალეობის შემსრულებლად დატოვა. კითხულობთ აღნიშნულ ანგარიში.
ზოგადი განათლების სისტემის დეპოლიტიზების მხარდაჭერისთვის, განათლების სფეროში დასაქმებული ადამიანების ინფორმირებულობის ხარისხის გასასრდელად, პოლიტიკური გავლენებისგან, ასევე მათი რესურსების არამართლზომიერი გამოყენების პრევენციისთვის რეგიონული ნდობის ჯგუფები ჩამოყალიბდა. Პროექტის სახელი სკოლების დეპოლიტიზება, აჭარის რეგიონული ნდობის ჯგუფის კოორდინატორი ნაზიბროლა რეხვიაშვილი პროექტის არსისა და მიზნების შესახებ უფრო დეტალურად გვესაუბრება. Pädagogები, საჯარო სკოლის დირექტორები, მასწავლებლები, ადმინისტრაცია ყოველთვის ყველა ხელისუფლების დროს ძალიან აქტიურად არის გამოყენებული როგორც საარჩევნო რესურსი და ისინი გარკვეულწილად გარდამტეხ როლს ასრულებენ ხოლმე არჩევნების შედეგებში. Ძალიან მნიშვნელოვანი იყო ის, რომ ჩვენ უკვე აქტიურად დაგვეწყო მუშაობა თვითონ უშუალოდ პედაგოგებთან და მასწავლებლებთან, რათა მათ გაუჩნდეთ ნდობა სხვა ორგანიზაციების მიმართ და გაბედონ ღიად საუბარი იმაზე, რაც ხდება სინამდვილეში. Აი, გულისხმობთ მინიშნებებს, ღია ზეწოლას, ვთქვათ, მოთხოვნას, რომ ხარი დაუჭირონ სახელმწიფო კანდიდატს. Პირველ ეტაპზე ჩვენ გვინდა, რომ ეს ინფორმაცია გავავრცელოთ მაქსიმალურად, რომ აი აქ ვართ, ჩვენთან თანამშრომლობენ და პარტნიორი ორგანიზაციები არიან, ადამიანთა უფლებების დამცველი სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაცია, რომლებიც მუშაობენ ბუნებრივია არჩევნების, მათ შორის წინა საარჩევნო პროცესში არსებულ დარღვევებზე, მაგრამ აი ასე კონკრეტულად რო სკოლებზე, საჯარო სკოლებზე იმუშაოს, ეს ჩვენ გადავიწყეთ. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მასწავლებლების გარკვეულ ნაწილს არც კი აქვს ინფორმაცია იმის თაობაზე, რომ ეს არის აკრძალული საარჩევნო კოდექსით, ხო, ეს აგიტაციაში ჩართვა, თქვათ, სამსახურებრივი ნიშნით მათი შეკრებები და ამ შეკრებებში მონაწილეობა, ეს ჩანაწერი გაჩნდა, ხო, საარჩევნო კოდექსში და ზოგიერთ მასწავლებელს გონია, რომ არაფერს არ აფუჭებს, თქვათ, თუ ვიღაცის მითითებით მხარს დაუჭერს ამა თუ იმ კანდიდატს და საუბარი არ არის მხოლოდ სახელისუფლებო კანდიდატების მხრიდან რაღაც ეწოლაზე ან მითითებებზე ან მოთხოვნებზე. არა აქვს მნიშვნელობა, რა მეთოდებს იყენებს, თქვათ, პოლიტიკური ძალა. ამაზე შეგვიძლია ვისაუბროთ, დავიწყოთ იმით, რომ ეს არის პირველ რიგში მინიშნება იმაზე, რომ ისინი დაკარგავენ სამსახურს. Მეორე ეს არის, რომ თუ მათი რომელიმე ოჯახის წევრი ასევე არის დასაქმებული საჯარო სამსახურში, ან აქვს რაღაცა ბიზნესი, თავისი პატარა ბიზნესი, ამაზე მიანიშნებენ, რომ მას შეექმნება პრობლემები ასეთ შემთხვევაში. თქვენ მოგეხსენებათ, რომ ახლა მასწავლებლების გამოცდები იყო და ძალიან ბევრი მაძიებელი მასწავლებელია და ესენი ეუბნებიან სკოლის ადმინისტრაცია ძირთადად და რესურს ცენტრები, რომ ძალიან ბევრს უნდა სამსახური და არ დარჩება ადგილი თავისუფალი, ვთქვათ, და აი აგერ მოვა 3 ოქტომბერი, თუ კი თქვენ არ მიიღებთ სახელმწიფო კანდიდატის მიმართ მხარდამჭერ გადაწყვეტილებას და ჩემს ნომერსაც აი ღიად განვაცხადებ, ეს არის 557-20-00-01. მათ შეუძლიათ დაგვიკავშირდნენ, ასევე არის გვერდი Facebook-ზე, რომელსაც ქვია სკოლების დეპოლიტიზება, იქაც შეუძლიათ მოგწერონ ამის შესახებ და რა თქმა უნდა ჩვენ მათ ასევე პირდებით, რომ იქნება სრულად დაცული კონფიდენციალურობა და ყველაფერი, რაც მათი იდენტიფიცირების საშუალებას მისცემს სხვას და შეუქმნის საფრთხეს მასწავლებლებს, ეს ყველაფერი იქნება დაცული. 23 სექტემბრის მონაცემებით საქართველოში კორონავირუსი დაუდასტურდა კიდევ 1653 ადამიანს, ხოლო გარდაიცვალა 47 პაციენტი. ბოლო დღეების განმავლობაში ექიმებისა და ჯანდაცვის ექსპერტების მთავარი წუხილი ვაქცინაციის შენელებულ ტემპს უკავშირდება. ჰეშტეგით ვაქცინა გვიცავს რიგითი მოქალაქეები თავიანთ ისტორიებს გვიზიარებენ COVID დღეების გადაცვლილი ახლობებისა და ვაქცინაციის მნიშვნელობის შესახებ. Ну, დავიწყოთ იმით, რომ ეს არის ტელეფონი, რომელსაც 2 წელი არ მოშორებ ვარ. Да, აი ამით იყო ონლაინ სწავლებაც, დავალებების გაგზავნაც, აქვე მუშაობდი. Да, 2 წლის წინ, როდესაც დაიწყო პანდემია და როდესაც გამოაცხადეს, რომ იქნებოდა სკოლა ონლაინ, გამიკვირდა, იმიტომ რომ შეხება არ მქონია კომპიუტერთან ასეთი ხშირი. ვერ შემეძლო იმის დაჯერება, რომ ინტერნეტით შეიძლება ისეთი რთული პროგრამის შესწავლა, რომელიც მე-9 კლასში, ანუ მაშინ მე-8-დან მე-9 კლასში გადავდიოდი და თან ისედაც ნერვიულობდი ამ რთული პროგრამის გამო და ეხა ინტერნეტით ვიცოდი, რომ აუცილებლად გაკვეთილების რაოდენობა და დრო შემცირდებოდა, იმიტომ რომ მასწავლებლებს დრო არ ექნებოდათ იმდენი, თან ეხა თიმში ძალიან ბევრი
საქმე რო ქონდათ, ვიცოდი რომ აუცილებლად შემცირდებოდა რაოდენობა და პროგრამასაც აუცილებლად ჩამორჩებოდით და ძალიან ნერვიულობდი. ვერ აღვი ქონდი ჯერ თავდაპირველად რომ ეს იყო რაღაც გაკვეთილი, რომ სკოლაში არ დავდიოდი. გაკვეთილი არ იყო რაღაც. ყველა ვერ ახ ყველა გაკვეთილის სრულფასოვნად ჩატარება ვერ ხერ ხდებოდა. მაგალითად რომ ავიღოთ ერთი საგანი, რომელიც კვირა შეტარდება 4ჯერ, ზოგჯერ 5ჯერაც და 45 წუთიანი გაკვეთილია. Da online Regimes Rostardeba Kura Shirt Hell, Nahavari Satit. Erti Kura, Urikura, Virva analyse the Masrom is transalloped online. Das ist Rishi, Zalendi Harwezebi, Internet Tomahandahans Deboda, Drogada Tuli Rogue Site Ebi, Dawal Babis Gagzamna or Tuli, Han Master Botanamidio de Stavaleban, Master Belivergzami Dam Dawalebas. Netreba Communicatia, Urter Tova Master Botaner Tad. Ანუ ეხაც საუბრობთ რაღაცა, მაგრამ იქ დასვენებებზე რომ ერთმანეთს ვესაუბრებით და ვუზიარებთ ემოციებს, როგორი გაკვეთილი იყო, რა ვისწავლეთ და ეს ყველაფერს და ეხა სამი გაკვეთილი მთავრდება და მე მთელი დღე ვერ ვურთიერთობ ერთმანეთთან. Didi masalis atviseba mokle droshi unda mogvekherxebina rats rtuli iqo da masala mains wer davamtavret da wer avitviset ise rogorc sajeroi shedegi is wer ikneba rats unda iqos realurat zalyan damakla chasmegrovtentats tsotskhali urtiertobam აი როდესაც დილას მივდიოდი სკოლაში, მხდებოდა გავსებული კლასი, 35 მოსწავლე, ერთმანეთთან კონტაქტი ჰქონდა, ხედავდით ერთმანეთს, ვუყვებოდით ისტორიებს, სწავლის გარდა, სწავლაც უფრო ადვილი იყო მაშინ. აი როდესაც მასწავლებელს ხედავ, მასწავლებელი შენთან მოდის და გიხსნის რაღაცას რომ ვერ მიხვდი. ძალიან ბევრი მიზნები, ოცნებები და მქონდა დასახული. პანდემია ხაზი გადაუსვა. დილას ადრე ადგომა შეჩეული ვიყავი. ძალიან მიყვარდა სკოლაში წასვლის პერიოდი. ჩქა რომ ემზადებოდი, ასე ვქვი, მის ნახევრისკენ მზად ვიყავი. ცხადე რომ სკოლა იწყება და სულ ადრე მივჯიოდი, სულ პირველი მივჯიოდი კლასში ან მეორე. სულ ეგრე ვიყავი, ანუ ერთი სული მქონდა, როდის მოვიდოდნენ ბავშვები და როდის დაიწყებოდა გაკვეთილები. ერთი წელი იყო გასული, რომ ჩემი კლასელები ნანახი არ მყავდა და რომ მივედი ძალიან შეცვლილები იყვნენ, გაზრდილები ხასიათითაც, ფიზიკურად და შეცვლილები იყვნენ. მთელი დღეები სახლში ვზივარ, არსად არ გავდივარ, უბრალოდ რო ქალაქში გავიდე სკოლაში მეგობრებთან, დასვენებებზე ხო მეგობრებთან ვურთიერთობ, მარტო გაკვეთილზე ხო არ ვზივართ იქნა. აქ მხოლოდ რობოტივით ზიხარ და ვერანაირ ურთიერთობას ვერ ახერხებ. ყველაზე მეტად ეს მინატრება, რომ ურთიერთობები გვაკლია. Hashtagit vaccina guitsavs, or videos, or ambavs, gaetsemis bolos unakhavt autsilebulad. Amjerat ki chven movisminet mosstavlebis gamotsdileba online stavlebastan dakavshirebit. Rogorc itsit 15 septembridan sakartveloshi skoleebshi stavla klav online distantsiurat daiqo. Mosstavlebistvis es khshirat garkveul barierebtan da sirtuleebtan aris dakavshirebuli, soret am barierebis sirtuleebisa da sakutari gamotsdilebis shesakheb guiqo. Тех, Мария, ასევე ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ ზაფხულში ტურისტული სეზონის დროს, როდესაც ადამიანების კონცენტრაცია გაიზარდა, მასობრივი ვაქცინაცია ჯერ კიდევ არ იყო დაწყებული. თავდაპირველად COVID რეგულაციების დარღვევით არაერთ საკვები თუ გასართობი ობიექტი დაილუქა, ასევე გაიზარდა ქორწილების რაოდენობაც და ასევე პარალელურად გაუქმდა ან შემსუბუქდა რიგი ტიპის რეგულაციები, ამან კი ბევრი ექსპერტის, ჯანდაცვის ექსპერტის აზრით კიდევ ერთი ახალი COVID პანდემიის ახალი ტალღის გააქტიურება შეუწყო ამ ყოველივე მხრივ. Ყველა ოჯახში, სადაც მოსწავლე ან რამდენიმე მოსწავლე ერთდროულად ცხოვრობს, საჭირო გახდა მათთვის შესაბამისი სივრცის გამონახვა, მოწყობა, განსაკუთრებით მრავალშვილიან ოჯახებს გაუჭირდათ, რადგან აქ ფაქტობრივად როგორც სივრცის, ასევე ონლაინ გაკვეთილზე დასწრებისთვის აუცილებელი ტექნიკური საშუალების პრობლემაც იყო. ეს მოცემულობა კი არამხოლოდ ბავშვების, არამედ მშობლების ყოველდღიურობასაც თვლის. Მე ვარ ცისანა პაქსაძე, 4 შვილის დედა და 3 მოსწავლის დედა. Არ ვიყავით მზად ონლაინ სწავლებისთვის, როგორ უნდა შეგუებულიყავით სახლში ყოფნას, თუნდაც კომუნიკაციის გარეშე მასწავლებლებთან, ბავშვებთან. ძალიან გაუჭირდათ ბავშვებს სახლში ყოფნა. Მოენატრათ კლასელები, მასწავლებლები ძალიან. სკოლა ხო სწავლაც არა ურთიერთობებია, ბავშვებს აკლია ურთიერთობები.
სულსახში ჩაკეტილი, რა ვიცი, ჩემთვის მაგალითად ნერვიულობდი, რომ ბავშვი იყო სულსახში. ოთხი ბავშვი, რადგან მყავს, არა გვაქვს ძალიან დიდი ისეთი სახლი, რომ ყველას თავისი კუთხე ქონოდა მეცადინეობისათვის. ფაქტიურად, აი, სკოლაში რო განათლებას ხებულობ, იმის 20 ან 30% თუ მიიღებ ონლაინ. Gwinda უკვე რომ მეათე კლასში არ ჩემი შვილი და მინდა რომ მალე დაიწყოს. შესაძლებელია მე მგონი უკვე რომ რადგან სხვა სივრცეები ღია არის, შეიძლება რომ სკოლაც იყოს მოსწავლებისთვის ღია და უფრო სრულფასოვანი სწავლა მიიღონ ვიდრე ონლაინ. ონლაინ ვერ ხერხდება ისეთი სრულფასოვანი, როგორც მაგალითად თვითონ პირადად სკოლაში არის ბავშვები ესწრება გავკეთებს უფრო მასწავლებლისგან იღებს უშუალო ცოდნას. ესე ცხოვრება არის შეუძლებელი, ადამიანს ჭირდება კომუნიკაცია განვითარებისათვის და აი ფაქტურად მე ისე ვთვლი, რომ 2 წელი ჩვენი ცხოვრება და სიცოცხლე შეჩერდა. Ну, პანდემიამ შეგვეჩერა, მე ასე ვფიქრობ, მაგრამ აი ისიც არ მიმაჩნია სწორად მაგალითად, რომ ქორწილები ტარდებოდა და 300 კაცი ერთად იჯდა დარბაზებში. როდესაც ამ დროისათვის 50 და 60 ადამიანი ყოველ დღიურად ჩვენს პატარა ქვეყანაში გარდაიცვლებოდა კოვიდის გამო და უცებდა ეს ქორწილები და რესტორნები და სკოლა არ იყოს და ქორწილი ტარდებოდეს, ესეთი რაღაც არ გამიგე. აი ჯობია რომ ქორწილი არ ჩატარდეს და 300 კაცი იქ არიჯდეს ერთად და როგორმე სკოლაში დისტანციურად ბავშვმა განათლება მიიღოს. სექტემბერში ველოდებოდით გახსნას, მერე ოქტომბერი, მერე ძლივს დაიწყო თებერვალში და პირველად გეგონებოდა პირველად მივდიოდა სკოლაში, ისე უხაროდა თებერვალში რომ დაიწყო სწავლა, ძალიან უხაროდა. Ну, ასაკიც ისეთი აქვთ ახლა 14 წლის, 15 წლის ბავშვებს, რომ თვითონ ემოციურადაც იცვლებიან, მაგრამ კიდე ეს პანდემია კიდე სახში ჩაკეტვა ადვილი არ იყო. ერთი სული მაქვს ოდის სწავლა სკოლაში. მეც და მასაც. საქართველოს მასშტაბით ონლაინ სწავლებაში ვერ ჩაერთო ბევრი მოსწავლე შესაბამისი ტექნიკური მოწყობილობებისა თუ ინტერნეტის ვერ ქონის გამო. განსაკუთრებულ სირთულეებს კი სოფლად მცხოვრები მოსწავლეები შეეჭყნენ. მელანო მახარაძე პანდემიის პირობებში დაწყებითი კლასის მასწავლებლად წავიდა ქედის მუნიციპალიტეტის სოფელ უჩხიჩში. მასწავლის პროგრამის მაძიების ფარგლებში მელანოს კლასში ერთი მოსწავლე იყო. საკუთარი გამოცდილების და სოფლად სწავლებისას არსებული ბარიერების და წინააღმდეგობების ასევე სასიამოვნო ემოციების შესახებ ის თავად მოგვიყვება. ბავშვობაში 14 წლამდე ვიზრდებოდი სოფელში და ძალიან მიყვარს სოფლის გარემო. გამიჩნდა იდეა, რომ მაძიებელ მასწავლებლად დავრეგისტრირებულიყავი. ჯერ გავიგე, რომ მხოლოდ ერთი მოსწავლე მეყოლებოდა და ეს იყო ჩემთვის რაღაცა პირველი შოკი. მეორე მეგონა, რომ უნდა მემუშავა უჩხიჩის სკოლაში და აღმოჩნდა, რომ უჩხიჩი კი არა, პერიფერიაში უნდა მემუშავა, რომელსაც ქოსოფელი არქვა. რეალურად უნდა ვცხოვრობდი დირექტორთან უჩხიჩში და მუშაობდი ქოსოფელში. ძალიან ცუდი დაფარვის ზონა აქვს ინტერნეტს და ჩართობი ხშირად გვიჭირდა. ამიტომ მოსწავლის მშობელთან ვთხოვე, რომ იქნებ მოეხერხებინა და ჩემთან ჩამოიყვანა და ახან საბას მშობელი დადიოდა ბათუმში ხშირად. ჩამოჰყავდა საბათ ჩემთან და სახლში ვემზადებოდი რაღაცა. ანუ ეს დისტანციური სწავლების პერიოდში ვიყავი აი აბსოლუტურად რეპეტიტორი და ჩემთვის ცოტა ეს საკითხი რაღაცა სტრესული აღმოჩნდა, იმიტომ რომ სულ სხვანაირი მოლოდინი მქონდა. მე უკვე როდესაც განახლდა სწავლება პირველ თებერვალს, ყველა მოდიოდა და მეუბნებოდა, რომ აი იცი რა, რამეში დახმარება ხომ არ გჭირდება, დაგეხმარებით, ჟურნალისტ შევსება ხომ არ გინდა. ანუ ყველანაირად მიწყობდნენ ხელს და პირველი სტრესი აი ამით დაუძლია რაღაცა. როცა კლასში პირისპირ აღმოჩნდით მე და საბა, ცოტა უხერხულობის შეგრძნება მქონდა, იმიტომ რომ არ ვიცოდი რაღაცა ზღარი როგორ დამეცვა ისე რომ რაღაცა თავი ეგრძნო მას სკოლაში, იმიტომ რომ ჯერ ერთი წელი სადაც დისტანციურ სწავლას მოუწია სწავლა, მერე განახლდა სწავლა და მე ყოველ შემთხვევაში ამ რეალობას არ ვიყავი შეგუებული და ფილმს უყურებ, მოკლემეტრაჟიან ანიმაციას უყურებდით, რომელიც საზოგადოებაში ბავშვების ჩართულობას ეხებოდა,
გამოდიოდით პიკნიკზე და იქ ვატარებდით არაფორმალურ გაკვეთილს. მეორე მასწავლებელმა მოიფიქრა ესეთი რაღაც, რომ დაჩეხილი შეშები დაგველაგებინა და იმ ჩოლობრივი ბურთით ბოულინგი გვეთამაშა და რაღაცა ძალიან კარგი ის გამოვიდა რა. ბავშვები ძალიან გახალისნენ. ბავშვები მელაპარაკებოდნენ, რომ იცი რა, მე 8-ზე ვდგებიო, საჭმელს ვიმზადებო, ჩაის ვიდუღებო, წესრიგდები და მე მოვდივარ სკოლაში და ჩემთვის ცოტა ეს რთული წარმოსადგენი იყო მეორე კლასელი მოსწავლე თავისთვის როგორ იდუღებდა ჩაის და ეკერო თუო დედაჩემი ვერ ასწრებსო მე მას ვულაგებო ამ საჭმელსო და რომ მივდივარ ჩემთვისო ვიმზადებო ისე უსადილს და ჭამო რა პრობლემა არის აი ძალიან გაკვირვებული იყო ამ კუთხით რომ მე გამიკვირდა ეს თვითმომსახურების პროცესი რეალურად არიან ძალიან მოტივირებული და ენთუზიაზმით სავსე ახალგაზრდები მაგრამ იძულებული არიან რომ ეს მათი იდეები რაღაცა ჩაიკარგოს ისევ სოფელში იმიტომ რომ ეხლა მე სადაც ცხოვრობდი უჩხეთში რომ ცხოვრობდი უჩხეთში საკმაოდ ახლოს არის ბათუმთან და უფრო შორს სოფლები რომელიც ცენტრიდან დაშორებულები არიან ამ ხრივ მეტად ან ცუდად გამოდის მაგრამ იჩაგრებიან მოსწავლეები იმიტომ რომ რაღაცა ისე თვითონ ორგანიზაციებს ხშირ შემთხვევაში უჭირთ რესურსების გამოყოფა იმისთვის რომ სოფელში წავიდნენ და ეს სოფელი გააძლიერონ და ქალაქში ატარებენ უამრავ ტრენინგს რომლითაც ხშირ შემთხვევაში არ არიან ქალაქის მოსწავლეები დაინტერესებული და ფაქტობრივად ის რესურსი რაც გამოყოფილია ქუჭად იკარგება ყოველთვის მადლობელი ვიქნები იმ სკოლის და მთელი კოლექტივის რომ მომცეს საშუალება ასეთი დაუვიწყარი თავგადასავლების მონაწილე ყოფილიყავი მელანო მახარაძე გვიყვებოდა თავის ამბავს მასშტაბლობის გამოცდილების შესახებ. ახლა კი უნდა გადავიდეთ შემდეგ ჰეშტეგზე. შეწყდათ უარა ნამახვან ჰესის პროექტი. ნამახვან ჰესის კასკადი აღარ აშენდება. კომპანია ენკა საქართველოს მთავრობასთან დადებულ ხელშეკრულებას წყვეტს. ინფორმაცია სტამბოლის საფონდო ბირჟაზე 20 სექტემბერს გამოქვეყნდა. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტრომ კი ეს ინფორმაცია 22 სექტემბერს დაადასტურა. სამინისტროს განცხადებით უწყება მიიღო ინვესტორისგან წინასწარი შეტყობა ნება ერთი თვის შემდეგ პროექტიდან შესაძლო გასვლის შესახებ. კომპანიის მხრიდან ხელშეკრულების შეწყვეტის მიზეზად ფორს მაჟორი და პირობების დარღვევა სახელდება. დეტალები კი ჯერჯერობით არ არის ცნობილი. თუ რა კითხვები და მოსაზრებები არსებობს თემას უფრო ცოტა ჩვენ მიმოვიხილავთ მერაბ ქართველიშვილთან ერთად. ის საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის ადამიანის უფლებათა დაცვის პროგრამის დირექტორია და Skype-ის საშუალებით გვირთება პირდაპირ ეთერში. მერაბ, საღამოშვიდობის და ძალიან დიდი მადლობა თქვენს განცხადებაში მონაწილეობისთვის. მერე გამარჯობა. თემასთან მიმართებით კონტრაქტის გაუქმების შემდეგ კიდევ უფრო მეტი კითხვა გაჩნდა. შეიძლება ასე ვთქვათ, თქვენ შეფასებით ერთის მხრივ საინტერესოა რა შეიძლება მოხდეს ხელშეკრულების შეწყვეტის შემდეგ, რას უნდა ველოდოთ, რას უნდა ელოდოს საქართველოს მთავრობა და მეორე მხრივ ასევე ძალიან საინტერესოა როგორია თავად ამ ამბის წინა საარჩევნო კონტექსტი. კი ბატონო, პირველ რიგში შეგვიძლია ვთქვათ, რომ ინკას ნაბიჯი ჩვენც გუშინ გავიგეთ, არ ვიცით ამის შესახებ და სავარაუდოდ არ გვეცოდინებოდა. აქ ბევრნაირი შედეგი შეიძლება მოყვეს მის გასვლას და დეტალებს არ ცოდნის გამო გაგვიჭირდება ვივარაუდოთ სავარაუდო შედეგებზე, რომელიც ამას შეიძლება მოყვეს. მაგალითად გააჩნია რა გზას აირჩევს საქართველოს მთავრობა და შეგვიძლია ამის შემდგომ ერთი თვის თავზე უფრო ზუსტად გვეცოდინება რა იქნება ის მოსალოდნელი შედეგები ამას დაკავშირებით. უფრო კონკრეტულად რომ ვთქვათ, ჩვენ ფიქრობთ რომ აქ სახელმწიფოს გადაწყვეტ საწყვეტი იქნება აქტიკის არჩევა, თუმცა არ უნდა გამოვრცელოთ გარკვეული რისკები წინა საარჩევნო საკითხებში და აღნიშნეთ ამას დაკავშირებით. არ ვიცი ჩვენ ეს რეალურად იქნება თუ არა გასვლა, ზუსტად ეს არ ნიშნავს რომ ენკამ უკვე დატოვა, ხო? მისი განცხადება ნიშნავს რომ იწყებს გასვლას. ამის შესახებ გააფრთხილა საქართველოს მთავრობა და გავიგებთ ამ მოლაპარაკების შემდგომ საბოლოოდ ერთის თავზე რამდენად ნამდვილად დატოვებს თუ არა და რა პირობებით ტოვებს საქართველოს. აი აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი ზოგადად გავარკვიოთ საქართველოს თავრობის ნაბიჯები როგორი იქნება ამასთან დაკავშირებით და როგორც გუშინ ვისმენდი ტელევიზიითაც არაერთი თქო დეპუტატისგან მაგალითად იყვნენ უმრავლესობის მხრიდან რომ ჯერ არაფერი არ დასრულებულა. სულ რომ ეკავ დატოვო საქართველო, ჩვენ უნდა გავიგოთ და უნდა ვიცოდეთ რა ბედი ელის პროექტს, ვინაიდან პროექტი ავტომატურ რეჟიმში რა თქმა უნდა
არ უქმდება და უბრალოდ ინვესტორი გადის ქვეყნიდან, ესეთ შეკვლილია შევაფასოთ ხო მოკლედ და რა განაპირობებს გასვლას ესეც ზუსტი არგუმენტები და პოზიციები არ ვიცი, თუმცა ენკა გარკვეულ წილად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ამას ამზადებდა. ეს შეიძლება იქიდანაც გამომდინარეობს ევროკავშირის ენერგოგაერთიანების წარმართულ პროცესი, ეწოდა მედიაცია, რომელიც დაიწყო მათ უარი განაცხადეს მასში მონაწილეობაზე, როცა მანამდე გვახსოვს, რომ სულ მუდმივად საუბრობდნენ ღიაობაზე, გამჭვირვებაზე, რომ ყველა კვლევა მათ აქვს და ამის შემდგომ, როგორც ვიცით, ხო ხეობის ცხოვრებლები და ხეობის მცველები აჩვენებდნენ ვიდეოებს, სადაც როგორ მიდიოდა ორი მანქანა, იღებდნენ ამას დრონი და შემდეგ უკვე ბრუნდებოდნენ. შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ ამზადებდა უკვე არბიტრაჟისთვის რაღაც მტკიცებულებს, რეთქო მტკიცებულებს. ამიტომაც მნიშვნელოვანია. Ტიახ, აი სანამ გადავთ მაგ საკითხზე, თუ საბოლოო ჯამში ჩვენ რა ვითარება შეიძლება მივიღოთ, ჩვენს მაყურებელს გვინდა შევახსენოთ და თქვენთანაც მივიღოთ ის პროცესი, რაც თქვათ აქამდე იყო, ხო? დღეს უკვე საზოგადოების რაღაც ნაწილი კონკრეტულად იმ აქტივისტებს აბრალებს, თუნდაც ამ პროექტის შეჩერებას და თქვათ ინვესტორების გასვლას, ხოლო ასევე არის მოსაზრება და ისიც, რომ ეს პროექტი თავისი შინაარსით ბევრ საკითხში იყო ბუნდოვანი, გაუგებარი იყო საზოგადოების წევრებისთვის და ასევე რაც მთავარია, ბევრი დარგის ექსპერტიც საუბრობდა, რომ ძალიან ბევრი საკითხი არ ემყარება კონკრეტულ კვლევებს და თქვათ ეს მოსაზრებები მუსირებდა საზოგადოებაში ამ თვეების განმავლობაში, ხო? აი ამ პროცესში თქვენ დაიწყეთ სახელმწიფოს როლზე საუბარი, რამდენად თანმიმდევრული იყო სახელმწიფო, რამდენად ცდილობდა, რომ სახელმწიფოს ინტერესები არ დაზარალებულიყო და ასევე საზოგადოებასთან კომუნიკაციის რა გზებს ირჩევდა და გამართლებული თუ არ იყო ესეთი კომუნიკაციის სტრატეგია სახელმწიფოს და შესაბამისი უფლებამოსილების მქონე პირების მხრიდან. კი ბატონო, ზუსტად აქ არ უნდა დაალოცოთ საზოგადოებას, რომ ისრების მიმართულების მიცემა, თქო, პროტესტის მონაწილეების ან არასწორი, აქ მთლიანად პროცესი იყო უკანონო, რბილატო, თქო, პრობლემური, მთლიანად ყველასთან დაკავშირებით, ენდერთან დაკავშირებით, შემდგომ უკვე დადებითი გარემოსდაცვითი გადაწყვეტილება, რომელიც გაიცა ნამახვან ხესთან დაკავშირებით, იყო კიდურესად პრობლემური, რომელიც საიას ასევე სასამართლოში გასაჩერებულა, წელიწად ნახევარი არ ჩატარებულა კონტრაქტი იგივე, რომელიც დაიდო კომპანიასა და სახელმწიფოს შორის და რომელიც ჩემ პოზიციები რომ არ ვისაუბრო, შეგვიძლია პირდაპირ თქვათ, იუსტიციის სამინისტრო მოარყოფითი დასკვნა დადოთ და ძალიან ბევრ შემთხვევაში პირდაპირ წერს, რომ უკიდურესად მაღალი პასუხისმგებლობა ეკისრება სახელმწიფოს მასში, როდესაც ანალოგიური სიტუაციაში ფაქტობრივად პასუხისმგებლობა არ ეკისრება კომპანიას. ასევე ჩვენ ვიცით, რომ სამშენებლო მებართვაზე არსებობს პრობლემები და რაც თავარია ამ ყველაფრის გაცემული პრობლემური ნებართვების მიღმა, ამის იმპლემენტაცია, შესრულების კონტროლი სახელმწიფოს ხელში იყო სუსტი. ერთი გვახსენდება, როცა გარემოსდაცვის სამინისტრომ დააჯარიმა ინსპექტორები, შემდგომ ენკა, ეხლაც ველოდებით, რომ ინსპექტორება ჩატარდა და სექტემბრის ბოლოს უნდა იყოს დასკვნა და სავარაუდოდ უნდა მოხდეს მათი დაჯარიმა ხელმეორედ, ვინაიდან ის კვლევები, რომლებიც უნდა წარმოედგინა და რის გამოც უკვე ერთხელ დაჯარიმდა, ჯერ კიდევ არ აქვს წარდგენილი და პრობლემურია ის ფაქტიც, რომ ეკონომიკის სამინისტროს ინსპექტირება ჩატარდა 3 აპრილამდე, მაშინ როდესაც ფაქტობრივად ისეთ საფუძვლიან სამუშაობები არ ტარდებოდა, ხო, 3 აპრილის შემდგომ არ ვიცით, რა ჩატარდა თუ არა, ოქმებიც არ გვინახავთ ამ შემთხვევაში. ეს ნაბიჯები სახელმწიფოდან გადადგმული და იმის ნაცვლად, რომ აიხსნათ პროექტის ეფექტი, ხარჯ-ეფექტიანობა, სარგებელი და ბენეფიტი და პრობლემური საკითხები, ამის ნაცვლად სახელმწიფომ არისაუბრა ხალხთან პირდაპირ, არჩია საპოლიციო ძალა და გვახსოვს ჩვენ რამდენი შემთხვევა იყო ასეთი, რომელიცაც ხდებოდა ადამიანის ფუნდამენტური უფლებების შელახვა და უპრეცედენტო იყო ჩვენი აზრით, პირდაპირ გადაადგილების თავისუფლების სრულის შეზღუდვა, მანიფესტაციის უფლებაში ჩარევა და ეს ნაბიჯები მთლიანად რეპრესიულ მეთოდზე ამჯობინა სახელმწიფომ და ამის შემდგომ რა თქმა უნდა მოქალაქეების პოზიცია, რომ აი დავკარგეთ ინვესტორი და სახელმწიფო რაღაცა პროტესტის მონაწილეებს ეკისრება პასუხისმგებლობა, არასწორია. მთლიანი პროცესი კასკადი ჩატარდა, თუ შეიძლება ითქვა სახელმწიფოს მხრიდან არასწორი ნაბიჯების და ამან მიგვიყვანა იქამდე, რომ საბოლოო ჯამში ეს პროექტი პრობლემური, რომელიც არის აი ესეთი ფორმით ჩატარება, კიდევ უფრო კითხვის ნიშნებს აჩენდა საზოგადოებაში. ამიტომაც ესეთი ქმედებები იწვევს ზოგადად
პრობლემურ საკითხებს და დიახ, მაგრამ ჩვენთვის არ არის, ჩვენთვის არ არის ბევრი დეტალი ცნობილი, თქვენ ეს აღნიშნეთ და ისიც აღნიშნეთ, რომ ხანგრძლივი პროტესტი უსწრებდა წინ ყოველივეს. ხანგრძლივი პროტესტის პარალელურად ბოლთვების განმავლობაში ასევე იყო მედიაციის მცდელობა, მედიაციის მიმდინარეობა უკვე ევროკავშირის ენერგეტიკული გაერთიანების შუამავლობით, რომელშიც თავად ენკა კომპანიის წარმომადგენლები უკვე არ მონაწილეობდნენ და თქვენ ასევე აღნიშნეთ ეჭვები იმის შესახებ, რომ კომპანია უკვე რამდენიმე ხნის განმავლობაში ემზადებოდა საარბიტრაჟო დავისთვის. უფრო მეტი რომ გითხრათ კონკრეტულად რა პროცედურებს გულისხმობს აღნიშნული საარბიტრაჟო დავა, თუ კი ამ გზით წავა კომპანია ჩვენთვის, ჩვენი ქვეყნისთვის რისი მომტანი შეიძლება იყოს ყოველივე და როგორ აისახება ჩვენს ქვეყანაზე? ხო, კი ბატონო, ამას შეგვიძლია მოკლედ ვთქვათ, რომ ჯერ არ ვიცით რა პასუხს გასცემ საქართველოს მთავრობა, ანუ შეიძლება არბიტრაჟის წასვლა დაჭირდეს და მოხდეს ურთიერთ შეთანხმებით კონტრაქტის შეწყვეტა ან კონტრაქტის რაღაცნაირად მოდიფიკაცია ან გასვლა, აქაც არ ვიცით, თუმცა უშუალოდ ხელშეკრულება ითვალისწინებს გარკვეულ ფორმულას, როგორ უნდა მოხდეს ზიანის სანაცხოვრება, დათვლა ამ ხარჯების, რომელიც თქვა კომპანიის მიმართ უნდა აღასრულოს სახელმწიფომ და უბრალოდ აქ არის საუბარი, არ ვიცი ზუსტად რა რაოდენობის დღეებზე საუბრობს, ფორს მაჟორზე, ზუსტად რას გულისხმობს, რა პოზიცია ექნება სახელმწიფოს ამის საპირისპიროდ და გაგვიჭირდება ვისაუბროთ იმ შესაძლო ზიანზე, რომელიც შეიძლება საქართველოს ბიუჯეტმა მიიღოს. თუმცა გონია, რომ ენკას ქმედებები, მათ შორის რაც ჩამოთვალეს შენებობის ნებართვისას არასწორი აღსრულება, მათ შორის გარემოსთან დაკავშირებით გაცემული ნებართვის შესრულების პრობლემურობა და შეუსრულებლობა პირდაპირ, თქვათ ეს თქმა უნდა საქართველოს არგუმენტებს აძლევს, რომ თქვას, რომ მათი მხრიდანაც იყო პირობების დარღვევა და თანაც არაერთგზის მათი მხრიდან იყო პირობების დარღვევა. უპირველეს ყოვლისა არ შეიძლება გარდაიცვალოს სახელმწიფო პასუხისმგებლობა, ჩვენ ყოველთვის პირველ რიგში ვსაუბრობთ, არ ვთქვათ, რომ ენკას ქმედებები, რა თქმა უნდა, იმ პრობლემური ნებართვები, რომელიც სახელმწიფოსა იმასაც კი არ ყოფდა, აქედან გამომდინარე უშუალოდ რა შედეგი შეიძლება დასუსტდეს წავა თუ ასეთეს არბიტრაჟში, ესეც არ ვიცი. ბოლომდე უბრალოდ, რა თქმა უნდა, კონტრაქტის კაბალურობა, რასაც იუსტიციის სამინისტროს ამტკიცებს, საუბრობს იმაზე, რომ პოლიტიკური ფორს მაჟორთან დაკავშირებით სრული პასუხისმგებლობა საქართველოს მთავრობას ეკისრება. უბრალოდ ეს რამდენად დადგინდება ან არ დადგინდება, ან ამის უარყოფა მოხდება, მეორე საკითხია და ერთიც მიუბრუნდები, დიახ, რასაც რაც შეეხება მედიაციის ნაწილსაც მნიშვნელოვანია, რომ თქვა, სწორედ ენკას უარი მონაწილეობა ლაუბაზე, რა თქმა უნდა, ამას ამ ყველაფერს ხვაჩვენებდა, თუმცა რატომ არის ხო ეს ევროკავშირის ერთგულ გაერთიანების მიერ წარმოებული პროცესი ძალიან მნიშვნელოვანი საერთოდ ამ სექტორისთვის? ჩვენ ვიცით, რომ ამახანხესი არ არის ერთადერთი პროექტი, ასეთ რომ ჰესებთან დაკავშირებული პროექტი, რომელიც იწვევს ბევრ კითხვებს, ნიშნავს აჩენ ძალიან ბევრ პრობლემას, საკითხებს, რომელიც საქართველოს კანონმდებლობის დარღვევაზეც გვალაპარაკებს, გვალაპარაკებს არასწორ მიდგომებზე სახელმწიფოს მხრიდან. სწორედ ამიტომაც, რაც დღეს სამი საკითხი და ძალიან მნიშვნელოვანი საკითხები უდგას დღის წესრიგში მედიაციას, ეს არის ერთი გესეშეს ზოგადად საპროექტო განაცხადება, დოკუმენტების გადახედვა, რევიზირება დამოუკიდებელი ავტორიტეტული ორგანიზაციების მიერ, მათ შორის ხელშეკრულების რევიზია და თქმა იმისა რა პირობებით და როგორ არის შესრულებული და რამდენად სწორი იყო ეს დამამგებიანი სახელმწიფოსთვის, და ზოგადად მესამე საკითხი, რაც ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანია, ერთ-ერთი, ეს არის ენერგოსტრატეგიაზე მუშაობის დაწყება, როცა ქვეყანამ არ იცის როგორ უნდა განავითაროს ენერგეტიკული სექტორი და როგორი ენერგოპოლიტიკა უნდა ქონდეს, რა თქმა უნდა ძალიან რთულია ვილაპარაკოთ ზოგადად მომავალზე. ამიტომაც ნამახანხესი, რომელიც ძალიან კარგი საილუსტრაციო მაგალითია, აი ამ არასწორი ქმედებების სახელმწიფოს მხრიდან და ძალიან ბევრი უკანონობის და პრობლემური საკითხების, კარგი იქნება, რომ მომავალში ერთხელ და სამუდამოდ ეს დასკვნები, რომელიც დაიდება, იყოს კატალიზატორი იმისა, რომ ესეთი ცუდი პროექტები არ განხორციელდეს. თან ჩვენ არ გვაქვს ხო გარანტია იმისა, რომ ენკას ვთქვათ, სულ გავიდეს ეს პროექტი, ჩერდება და ამ სახით არ შესრულდება. ამიტომაც დიახ, დღესო თქვენ როგორც ბზანით, ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ ამ შემთხვევაში სახელმწიფოს და ამ შემთხვევაში თქვათ ამ ყველაფერზე პასუხისმგებელი შესაბამისი სამინისტროების პასუხისმგებლობა, როგორ შეხვდება ამ ყველაფერს და როგორ შეეცდება მაქსიმალურად უკვე მიღებული შედეგი, ნაკლებად დააწვეს ბიუჯეტს, თქვათ ამ შემთხვევაში ხალხის ფულს და ნაკლებად მივიღოთ ჩვენის ვითარება თან ამ პანდემიაში, რაც კიდევ უფრო მეტად დააზარალებს ჩვენს სახელმწიფოს. ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის და
საუბრისთვის მე რა ქართველიშვილი საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის ადამიანის უფლებების დაცვის პროგრამის დირექტორი იყო. ჰეშტეგი სტუმარი, ვსაუბრობდით ნამახვანის სირგული მიმდინარე საკითხებზე, ბევრი გაურკვეველი დეტალი არსებობს და ჩვენც რა თქმა უნდა თვალყურს მივადევნებთ და შევეცდებით მაქსიმალური ინფორმაცია მოგვეწოდოთ თქვენ. Da bolos unda daubrundet hashtags vakcina gvitsavs chven mousmemt Miniko Beridzisa da Natso Gabaidzis gamotsdilebas rogorts covid pandemiastan mimartebit aseve gardatsvlili adamianebis da aseve sakutar gamotsdilebas mat gamotsdilebas konkretulad vaktsinatsiis protsesebtan dakavshirebit. Მოგესალმებით, მე ვარ ნაცო ბერიძე გაბაიძე, 37 წლის განათლების სპეციალისტი, პოლიტიკის მაგისტრი. ავიცერი პირველივე შესაძლებლობისთანავე, თან ეს ძალიან მალე მოხდა, როდესაც ახალგაზრდა ქალი გარდაიცვალა და მე ვერ ვიტყვი რომ არ ვღელავდი. Ვერც იმას ვიტყვი რომ ჩემი ახლობლები, მშობლები არ ღელავდნენ. Თუმცა ვარ მარტოხელა დედა, მყავს პატარა შვილი, მყავს მშობლები, რომლებიც ასაკში არიან და მათ არაერთი ტკივილი გადაიტანეს. ჩემმა შვილმაც ძალიან დიდი ტკივილი გადაიტანა, როდესაც мама დაკარგა. Და მე ზუსტად ვიცი, რომ ყველაფერი უნდა გავაკეთო, როგორც პასუხისმგებლიანმა ინდივიდმა, იმისთვის, რომ ჩემს შვილს და ჩემს ოჯახს ის ტკივილი, რაც ჩვენ ერთხელ უკვე გავიარეთ, ამ ტკივილის წინაშე მე ისინი შეგნებულად აღარ დავაყენო. პატივი ვეცი, როგორც ჩემს ოჯახს და დავიცავი ისინი უფრო მეტი ნერვიულობისგან, ასევე პატივი ვეცი საზოგადოებასაც, იმიტომ რომ მივეცი მაგალითი ერთმანეთზე ზრუნვის. დავამატებ იმას, რომ კოვიდი ჩემს ოჯახს პირადად შეეხო. ამ დაავადებამ ჩემს ძალიან ახლობელ ადამიანს წართვა შვილი, ჩემს დეიდას, ახალგაზრდა ჯანღონით სავსე, იმედებით და გეგმებით სავსე ადამიანი. დაავადება შეეყარა ჩემს მას. Ჩვენ უკვე აღარ გვქონდა იმის ფუფუნება, გვეფიქრა რახან ახალგაზრდა ადვილად გადაიტანს. ძიმე ფორმით გადაიტანა დაავადება, დასჭირდა ჰოსპიტალიზება და მე დარწმუნებული ვარ ჩვენი თანამოქალაქეები არაერთ სტატიას გაეცნენ, სადაც საუბარი იყო იმ ადამიანების ისტორიებზე, რომლებიც მოხვდნენ საავადმყოფოებში. მეც კი ბევრჯერ სტატია ბოლომდე არ ჩამიკითხავს და მე ჩემი თავისთვის შემიხსენებია, რომ თუ კი ამ შიშს არ შევინარჩუნებ და ეს პასუხისმგებლობა, რომელიც ჩვენ გვაქვს, არა გვაქვს იმის ფუფუნება, რომ აღარ გავეცნოთ რა ხდება, რამდენი ადამიანი გარდაიცვალა, რა მძიმეა საავადმყოფოებში მდგომარეობა პაციენტებისთვის და ექიმებისთვისაც, მაშინ ნამდვილად არავინ არ ავიცრები. ჩემს მას ერთი ვაქცინა უკვე გაკეთებული ჰქონდა და ვფიქრობთ, რომ ეს იყო ხელშემწყობი იმისთვის, რომ მოახერხა განკურნება და საავადმყოფოდან გამოსვლა. ლოკდაუნს რაც შეეხება და სკოლების დაწყებას, ჩემმა შვილმა სკოლა დაიწყო ლოკდაუნის პირობებში და მე მახსოვს შემდგომ, როდესაც სასკოლო პროცესი აღდგა და სანდრო პირველად თებერვალში წავიდა სკოლაში, რამდენად მრავალფეროვანი ემოციებით დაბრუნდა. ნამდვილად გაიცნო თავისი მეგობრები, ითამაშა, ნახა მასწავლებელი, ნახა სასკოლო გარემო, ქონდა საშუალება ეთამაშა ფეხბურთი, ეხატა, გაეზიარებინა ისტორიები და ამბები თავისი კლასელებისთვის. სამ წელიწადში мама ჩემი 90 წლის გახდება და მე მინდა რომ ამ დღეს ორივე ვიყოთ და ამას ჩვენ ვერ შევძლებთ, თუ კი ერთიანად არ გავიაზრებთ ვაქცინაციის მნიშვნელობას. ერთიანად არ გავიაზრებთ ჩვენს როლს და არ ვიტყვით რომ აი ერთი ადამიანი რას შეცვლის. დიახ, ჩვენ ერთი ადამიანი ჩვენი პასუხისმგებლობით, ჩვენი მაგალითით ვცვლით ძალიან ბევრ ამეს. უნდა ავიცრათ, სხვა გამოსავალი დღეს არ არსებობს. გამარჯობა, მე ვარ მინიკო ბერიძე, 34 წლის. გავიკეთე ვაქცინის მეორე დოზა. ანუ პირველი დოზა გავიკეთე ზუსტად 21 დღის წინ. გავიკეთე ფაიზერი, რადგან ვარ მეძუძური დედა და ლაქტაციაზე საქართველოში მხოლოდ ფაიზერს უწევენ რეკომენდაციას, თუმცა ჯანმოს რეკომენდაცია უკვე სინოფარმსაც შეეხება ჩემი ინფორმაციით. რა თქმა უნდა, ვაქცინა გვიცავს.
ძით გადადის ანტისხეულები, შესაბამისად ჩემი შვილიც დაცულია მაქსიმალურად ვირუსის გართულებისგან, თუმცა ვირუსისგან არავინ ვართ დაცულები. დაცულები ვართ ლეტალური შედეგისგან, ამიტომ ფიქრობ აუცილებელია თითოეულმა ადამიანმა გაითავისოს ეს და აუცილებლად აიცრას პირველ რიგში საკუთარი თავისთვის, თავისი ოჯახის წევრებისთვის და ზოგადად იმ ფონზე, როდესაც დღეში ათასობით ინფიცირებულია და ათობით გარდაცვალების შემთხვევა, მე მგონი აქ უკვე იმის მითების რაღაცა დაუსაბუთებელი აზრების გამო ვაქცინაზე უარის თქმა, მიუღებელია ის, რომ არ ვიცით რა იქნება 5 წლის შემდეგ. სამაგეროდ ვიცით რა ხდება ახლა. 5 წლის შემდეგ ალბათ მანამდეც რაღაც იქნება. რაც თქვა, თუ კი რამე შეიძლება ახლდეს სამომავლოდ, სამომავლო პერსპექტივაში ვაქცინას, ისიც უკვე შეიძლება რომ აღმოიფხვრას იმ დროისთვის. თუმცა მე ვფიქრობ, რომ ყველაზე კარგი გამოსავალი არის სწორედ ვაქცინაცია ახლა და ვიცით, მეც თავამანდ გრძნობ უკვე თავს, დავდიოდი ორი პირბადით, შევამცირე პირბადების რაოდენობა, მიკეთია ერთი, თუმცა აღარ მეშინია იმის, რომ თქვათ, თუ კი ვირუსი შემხვდა, ამას ძალიან რთულად გადავიდა. ვაქცინა გვიცავს, დღეს ეს იყო გადაცემის ბოლო ჰეშტეგი, დაბრუნდებით შემდეგ ხუთშაბათ ზუსტად 19 საათზე უკვე ახალი თემებით და ახალი ჰეშტეგით. ნამდვილად ვაქცინა გვიცავს, ჰეშტეგის გუნდის ყველა წევრი სრულად ვაქცინირებულები, აიც არის თქვენს, გავაკეთებთ საკუთარ თავს თქვენს გარშემოყოფებსაც. ამ თემებით ჩვენ გემშვიდობებით შემდეგ ხუთშაბათამდე 19 საათზე შევხვდებით, კარგად ბრძანდებოდეთ და ჯანმრთელობას გისურვებთ. ნახვამდის.